ვაშე! ბარგუში, ჩვენი ნინიკა, ჩემი ნათლული გაღმა სკოლაში რომ ზრდიდი. რა გავიცი რა? ჩვენ რომ ჯვარი დავითერეთ ორჯერ თუ სამჯერ ამოვიდა, აღარ გახსოვს? ა? კნიაზო, წამოდი წამე თორემ ა. ეს ღალატს არ გაძლევ და იმის შემდეგ შენც არ გაძლევდე. ხალხო! ჩვენ რა იყოს და გაგონება? ეს ცხოვრება ასე ყოფილა მომართული. ერთი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროსაო. უთქვამს დიდებულ რუსთანო წვიდას იცის უკან. ისიც უთქვამს წინანი უკანაო და უკანანი წინაო. დღეს მენა და ხვალ შენაო. წინა თავად-აზნაურობა გლეხობას უღელში აბამდა, დღეს ბედი შეტრიალდა. ახლა თავადებსა და აზნაურებს ვერ გავაჭენებთ მაშ-მაშა. შეიცვალა ცხოვრება, შეიცვალა. აბა რის არ ჯობია წინანდელ აზნაურებს დღევანდელი ჩვენი მასპინძელი რა ჯაყოს ազნაურობა არ შეშვენის? ჯაყოს ძღაბად შეწირს და შნოს. ზოგ ჩვენს აზნაურს არც უწინეთყოფა და აზნაურობა და დღეს ხომ სულ დაიძირნენ და გადავარდნენ. აი ზოგი ჯანღონით, ჭკუით, ქონებით, გონებით, აზნაურიც არის და თავადიცა. მაგით აზნაურებს მე პატივს ავცემ. წინანდელი ჩვენი თავადი კი ჩვენი აზნაურები წყალწასაღები იყვნენ და ჩაბარდნენ კიდეც მიმავალ დროსა. მთელმა ქვეყანამ იცის, რომ ჯაყო ჯივაშვილი ისე დასტრიალებს და ღარიბ ღატაკ გლეხობას, როგორც თქვი. აბა ერთი ვიყოს რამდენი ყუთე საქმე გაუსწორა ჯაყოს სოფელთან. რამდენი გაჭირვებულ მშენებელს მოუმართა ხელი? აბა რამდენი? ესა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამდენი სიკეთის დამთესი ჯაყო არ შემდგომში დაიხევს უკან და ისევ ძველებურად გაგვიწევს დახმარებასა. გაუმარჯოს ჩვენი სოფლის აზნაურს ჯაყო ჯივაშვილს. მაშ-მაშა ჯაყო დიდი მადლობელი ხარ. თუ სოფელს გინდა ჯაყო გემსახურებოდეს, გაგიწევთ საწყალ ხალხს სამსახურსა, მაშა? ნიძლავით უივალე ხვალ ჯაყოს ტომა რაფთული არ გამოართვას. შეგვინახე ჯაყო. დრო მოვა და გადაგიხდი. ძირს აზნაურები. მე რომელი კნიაზი ხარ? არ შერიო. ხომ არ გამიხდებოდე? ჩემი ხაზი შეინახე ცოტა. გაჭირდა. იმაზე ხუმრობდე. ესე კი ვერ მიხვდებოდე. ა, სისხლისა გისიდით იმურეზი სისხლისა. ნეტა ვიცოდი ამის დანავას კაც კნიაზობას ვინ მოგცემდეს. ქათამიც ვერ დახლამდე ქათამიც. შენე თეიმურაზ, კნიაზი კი არა ბრიკა ხარ. გამიშვენა იყო! გაჩერდე ბიჭო მოიცა. ჩვენი სტუმარი ნათლია თეიმურაზი ლაპარაკი გინდა. დაიცავით ძმობა, მშვიდობა და ამხანაგობა. დანარჩენი თვითონ დარაგდება. ყველამ გულში ჩაიწერეთ შრომა და პატიოსნება. ღმერთმა ყველას მოგცეთ. მშვიდობა და ბედნიერება. გული, გული! რკინის დროებაში ვცხოვრობ, ჩემო ივანე, რკინის, ამიტომ ახლა ყველა ძნელი საშორელი გული ყოფილა, სიყვარული მოკვდა. რად მოკვდა თეიმურ, რა? მართალია მე ანაფორა გავიხადე, მაგრამ ქრისტეს მოძღვრება მაინც ვალობილში მაქვს გამჯდარი, კაცო. სადაც სიყვარული არ არის, იქ არც მეგობრობა, არც ოჯახია, არც საზოგადოებაა და არც სახელმწიფო. მართალია, მაგრამ ახლა სიყვარულის ნაცვლად ამ ქვეყანას და ხალხის გულშიც სხვა რამ დაგუბებულა. როგორ ცხოვრობენ ერთ გულში ასეთი საშინელი მძულარება და ზიზღი და ასეთი თავგანწირული სიყვარული. ვისაც უყვარს, იმას ძულს კიდევაც ჩემო თეიმურ. არა. როგორ უნდა შედის ახლა სიყვარული მძულარებას? მე ასე მესმის. სიყვარული უეჭველად წარმოშობს შურს, გეჭვსა და სიძულვილს. ვისაც უყვარს მოძმე თვისი, მას უძირო სიძულვილი თუნდაც სურდეს მტერი თავისი მოძმესი. ესე იგი, სიყვარული და მძულარება ერთმანეთის მშობლები არიან? არა, არა, არა. სიყვარულია სიძულვილის მშობელი. ხოლო სიძულვილი სიყვარულს ვერ წარუდგენს. ერთი მითხარ, ქართულ ხალხზე რას ფიქრობ? ქრისტიანია იგი თავისი სულითა და ხასიათით? არა. სადაც სარწმუნოება არ არის, იქ არ სიყვარულია, ჩემო ივანე. მაგას ნუ ოღონდ გახსოვდეს, ქრისტიანული სიყვარული ეს მითია, მოჩვენება, რომელიც განკენებული რელიგია გახლავს და მიწის ხალხს არ უდგება. ხო მეორე, დღევანდელი ცხოვრება ჩემთვისაც ცოტა უცნაური და გაუგებარია, მაგრამ ბოლოს და ბოლოს ესეც სიყვარულზე შენდება. შენ იქნეინა ძალიან ფართად გაცვია. ჯაყო ფული გაცეცხებდეს, ჩააცმევდე მარგოსები. თურე მას შენი სირცხვილი ხარ? ვანდო. ვანდო ჯაყო. ერთ ზორად გადაგიხდი. შენ სიკეთეს არასოდეს დავივიწყებ. ბედი ალბათ ოდესმე ჩემსკენაც მოიხედავს. და მაშინ მას კნეინას სტანციაში წაგიყვან და იქ მოგიცნი ნათლიასა. ერთი დღე გინდა ქალაქში მეტი ხო არა? ჯაყო და მარგო 5 დღის შემდეგ დაბრუნდნენ. თეიმურ, ერთი მითხარი თეიმურ. რატო არაფერს არ აკეთებ პასუხი? რა უნდა გავაკეთო ივანე? ჩემ საქმეს არ მაძლევენ და სხვისას ხელს ვერ მოვკიდებ, სხვის ყამს ვერ დავჯდები ივანე. იწამე ახალი ქვეყანა და ესე ქედი მოგიდრიკო. არ იქნებ ეს ქედის მოდრეკა, ოღონდ გაჩუმდი და სადაც არ გეკითხებიო, ნუ ამოიღებ. ეს ხომ სულიერი სიკვდილია ივანე, რას ამბობ? თუ სხვა გზა არა გაქვს, მოკვდი შენ. არა, მე ჩემი ხელით თავს არ მოვიკლავ ტყუილია. ახლა არ კვდები გარე. ხორცით კვდები ივანე, ხორცით სული ისევ ჩემია. ჩემი. შენია ხო? კი, ჩემი. თეიმურ. გახსოვს ამ 11 წლის წინ ნაშინდარში სკოლის დაარსება რომ ვიდოდი. რაც მაშინ ვერ შესრულდა, წელს არ მეხდება. შემოდგომიდან ნაშინდარს გვექნება სკოლა. არ გინდა იქ სკოლაში მასწავლებლად შექმნა? ქუჩის დამგველად წავალ და მასწავლებლობას ვერ ვიკისრებ ივანე. რატო? რატო რა მიზეზით? ჰა? მე ბავშვს ისეთ რამეს ვერ ვასწავლი, რაც მე თვითონ არ მწონს, ივანე.